ამერიკის შეერთებულ შტატებმა ირაკში ბაღდადის ტერიტორიაზე ირანელი გენერლის ლიკვიდაციის ოპერაცია ჩაატარა ყასემ სულეიმანის რომელსაც ხშირად მოიხსენიებენ როგორც ირანული არმიის როკვარსკლავს მისი პოპულარობიდან გამომდინარე ბუნებრივია ამდონის ფიგურის ლიკვიდაციამ ახლა აღმოსავლეთში სიტუაცია უკიდურესად დაძაბა ირანულმა და პროირანულმა დაჯგუფებებმა მობილიზება დაიწყეს დაიბომბა ამერიკის საელჩო კენიაში თური ტერორისტულმა ორგანიზაციამ ალ-შაბაბმა ასევე ჩაატარა ტერორისტული აქტი ალ-ქაიდას შვილობილი ორგანიზაციაა და მოაწყო ტერაქტი რომელსაც სამი ამერიკელი სიცოცხლე ემსხვერპლა მოკლედ ძალიან ძიმე ვითარება ამ ყოფის პარალელურად ერაყის პარლამენტმა ამერიკის შეერთებულ შტატებს ჯარების გასვლა მოთხოვნა ერდოღანმა ლიბიაში ჯარის შეყვანა დაიწყო მეტიც რამდენიმე წყაროს ინფორმაციით ერდოღანმა სატელეფონო საუბარში დაღუპული გენერალი სოლეიმანი რწმენისთვის წამებულად მარტულად მოიხსენია ამ თემებზე ორი სტუმარი ყავს მალხას პირველ რიგში გიორგი სანიკიძეს უნდა შევეხმიაროთ და მასთან ერთად ახლო აღმოსავლეთის პოლიტიკურ ვითარებას მიმოვიხილავთ ხოლო ამის შემდეგ უკვე კი დავით ბრაგვაძე შემოგვერთება უსაფრთხოების საკითხებზე თუმცა ჯერ როგორც ხედავ პირდაპირ ეთერში ჩვენ ბატონი გიორგი ყავს ბატონ გიორგი საღამო მშვიდობისა როგორ გესმით ჩვენ მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს განცემაში მეც მოგესალმებით პირველ რიგში მადლობას გადაგიხდით მოგილოცავთ 2020 წელს და დავიწყოთ პირდაპირ თემაზე საუბარი ყასემ სულეიმანის ფიგურის ირგვლივ უამრავი ამბავი გავრცელდა ამ ბოლო დროს თქვენ რო გითხრათ რა ფიგურა იყო რა მასშტაბის ფიგურა იყო ყასემ სულეიმანი იმიტომ რომ უამრავი ისტორია მოვისმინეთ მასზე დაწყებული რაღაც რევოლუციის მოძრაობებში მონაწილეობიდან და მაშინდელომებში მონაწილეობიდან დამთავრებული იმაზე რომ ბაშარ ალ-ასადის მხრიდან გენოციდის მოწყობაში იღებდა მონაწილეობას. ვინ იყო რეალურად ირანელი გენერალი? ირანელი გენერალი ალბათ უნდა დავიწყოთ იქედან თუ რა ასე ვთქვათ რა ძალას წარმოადგენდა რა ძალის წევრი იყო ის იყო ისლამური რევოლუციის გუშაქთა კორპუსის ერთ-ერთი უძლიერესი, ანუ საზღვარგარეთ მოქმედი, უცხოეთში მოქმედი ქვედანაყოფის ალყოცის ყოცის ხელმძღვანელი. ბიოგრაფია ის არის საკმაოდ ასე ვთქვათ, უბრალო წარმომავლობის ადამიანი იყო. ისლამური რევოლუციის მიმდინარეობის პერიოდში ძალიან ახალგაზრდა ის დადგა ისლამისტ რევოლუციონერთა მხარეზე, შემდეგ აქტიურად მონაწილეობდა ირან-ერაყის ომში, ის მან თავის გამოიჩინა ამ ომში და შემდგომ თანდათანობით დაწინაურდა და გახდა ერთ-ერთი საკვანძო ფიგურა ირანის ახლო აღმოსავლურ პოლიტიკაში, ვინაიდან მას ამდობდნენ ყველაზე ასე ვთქვათ რთული მისიების შესრულებას. ეს შეეხება სირიას და ეს შეეხება ერახსაც. ბატონ გიორგი, თქვენ როგორც მოყევით ამ ადამიანის ისტორია, გენერლის ისტორია, ნუ საკმაოდ როგორც შეიძლება ითქვას ღირსეული ადამიანი, ქარიზმატული ლიდერი იყო ბევრისთვის ირანელთა თვალში, ბუნებრივია. საინტერესოა ეს ვითარება, ეს მოქმედება, რაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა განახორციელა ამ ადამიანის ლიკვიდაცია, რამდენად აი ამ ფორმით, ამ ნაბიჯით, რამდენად შეეხო ამერიკის შეერთებული შტატები ირანის სახელმწიფოებრივ ღირსებას და დაადგა თუ არა ირანისთვის ის ვითარება, რომ ამ ყველაფერს თქვათ პასუხი გასცეს რაიმე ფორმით? იცით, რა თქმა უნდა, ძალიან ხისტი გადაწყვეტილება იყო მისი ლიკვიდაცია, მაგრამ ასევე უნდა გავითვალისწინოთ ის ვითარება, რაც შეიქმნა, შექმნილი არის ერაყში. ანუ ერთ ცოტა შორიდან დავიწყებ მე ამ შემთხვევაში, რადგან ეს ფაქტორი ამ ფაქტორისთვის ჯერჯერობით არავის არ გაუსვია ხაზი. საქმე ის გახლავთ, რომ ირან-ერაყის ომი, რომელიც ოფიციალურად 99 წელს და საერთოდ 91 წელს ოფიციალურად დასრულდა, 91 წლის დასაწყისში, თუმცა 98 წლიდან შეწყდა, აი ამის შემდეგ თითქოს მოწინააღმდეგეები თავიანთ პოზიციებს დაუბრუნდნენ, მაგრამ აი ესე ვიტყოდი, სადღაც ამ ომის დასრულებიდან 20 წლის შემდეგ ირანმა შეძლო ამ ომში, ერაყთან ომში გამარჯვება. რატომ? ეს გამოწვეულია იმ ფაქტორიდან, რომ ირანის ზეგავლენა უკიდურესად გაზრდილი იყო ერაყში. განსაკუთრებით კოალიციური ჯარების და შეერთებული შტატების ჯარების ძირითადი ნაწილის ქვეყნიდან გასვლის შემდეგ.
და მეორე მომენტი თვითონ ერაყში, რომელიც უმეტესობა არის შიიტი ერაყში და თითქოს და სოლიდარობა უნდა ყოფილიყო ირანის მიმართ, უკანასკნელ პერიოდში გაღვივდა ანტიშიიტური განწყობებიც. თვითონ ანტიირანული განწყობები საკუთრივ შიიტების რიგებში. ამის გამოხატულება გახდა ის, რომ ამჟამად პარლამენტში უმრავლესობა პროირანული შიიტური კოალიცია აღარ იყო, სადრის პარტია აღარ იყო და საკუთრივ სოლეიმანის ევალებოდა აი ამ პრობლემის გადაწყვეტა როგორმე, ასე ვთქვათ, ანტიირანულად განწყობილი პარლამენტარების ირანის მხარეს გადმოყვანა და ამას მოყვა. ამის პარალელურად მიმდინარეობდა საკმაოდ ისეთი ხისტი პროვოკაციებით საკუთრივ ირაკში. ეს პირველ რიგში შეეხო შეერთებულ შტატებს, როგორც იცით, გახოცილდა რამდენიმე შეტევა შეერთებული შტატების საელჩოზე და საბაბად სწორედ ტრამპის ადმინისტრაციამ ის მოიტანა, რომ ყოველთვის ყველა ეს ოპერაცია, ანტიამერიკული ოპერაცია, სწორედ სოლეიმანის მიერ იყო დაგეგმილი და აი ამიტომაც, ასე ვთქვათ, მოხდა მისი ლიკვიდაცია, რადგან ის საფრთხეს უქმნიდა როგორც სირიაში, ისე ერაკში ამერიკელთა ყოფნას, ამერიკელთა სიცოცხლეს. გუშინ ერაყის პარლამენტის მიერ მიღებული გადაწყვეტილება პრინციპში აჩვენებს, რომ საკმაოდ წარმატებით მოქმედებდა ერაყში სულეიმანის პოლიტიკა, ხო? ერაყის პარლამენტმა თქვა, რომ ამერიკულმა ჯარმა უნდა დატოვოს, ამერიკულმა არა, ყველა უცხოურმა სამხედრო დანაყოფმა უნდა დატოვოს ერაყის ტერიტორია, იგულისხმებოდა ის, რომ ამერიკული ჯარი უნდა გავიდეს. გასაგებია სულეიმანის როლი საგარეო პოლიტიკაში, მაგრამ მე მაინტერესებს ამ ვითარებაში, რომელშიც ახლა ირანია და ბუნებრივია საკმაოდ ისეთი დაძაბული ვითარება იქნება შიგნითაც, რამდენად სტაბილურია ირანის რეჟიმი და რამდენად შეიძლება ველოდოთ, რომ მაგალითად იგივე ამერიკის შეერთებული შტატები შეეცდება ოპოზიციის გაძლიერებას და რეჟიმის ცვლილებას ირანის შიგნით. ეხლა ერთი ფაქტორი ალბათ აუცილებლად ხაზგასასმელია, რომ მართლაც აი ამ აქტით ის, რომ დავაქვათ ასე ამერიკელ სამხედროდან 5000 იყო სულ დარჩენილი, ამდენადაც მე ვიცი, ასე ვთქვათ, ქვეყნიდან გასვლის მოთხოვნა, ეს ირანის ინტერესებში ჯდება და ასე ვთქვათ, ბრჭყალებში შეიძლება ირანის გამარჯვებადაც ჩავთვალოთ გარკვეულწილად აი ამ პოსტ-სოლეიმანურ ხანაში. მეორე რაც შეეხება რეჟიმს, რეჟიმს ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს დღეს ირანში, ამას რამდენიმე ოდიოდე თვის წინ ძალიან სერიოზული გამოცვლებით ადასტურებს, თუმცა მეორე მხრივ დავწერ, რომ რეჟიმს საკმაოდ ყარი, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა აქვს იმ თვალსაზრისით, რომ ჩემს მიერ ნახსენები ისლამური რევოლუციის გუშაღთა კორპუსი, რომლის გენერალსაც წარმოადგენდა სულეიმანი, უპირობოდ რეჟიმის ერთგულია და მეორეც ქვეყნის სულიერი ლიდერი ხამენეი მთლიანად აკონტროლებს ქვეყნის ძალოვან სტრუქტურებს. აი ამ თვალსაზრისით ძალიან რთულია იმის შესახებ ლაპარაკი, რომ დღეს რეჟიმს, ირანში არსებულ რეჟიმს რაიმე ემუქრება. აი ბოლო კითხვაც ჩდება, აი გლოვა რომელიც ვიხილეთ ჩვენ არერთ გამომცემლობაში, გაზეთში, ინტერნეტში გავრცელდა ფოტოები, ვიდეოები, რამდენად არის ეს გულწრფელი გლოვა? ეს იყო როგორც ვთქვათ საყვარელი, აი როგორც როკ ვარსკლავის ისე ვთქვათ გაცილება სხვა სამყაროში, თუ ეს იყო რაღაც საერთო მტრის ამერიკის შეერთებული შტატების წინაშე გაერთება? რამდენად გულწრფელია ეს ყველაფერი, თუ ეს უბრალოდ ტრაფარეტული მოვლენა იყო და რაღაც თქვა დასავლეთისთვის ჩვენება, რომ იყო შეკრული საზოგადოება საკუთარი გმირის ირგვლივ? ხო, აი ამ კითხვაზე ცოტა რთულია პასუხი გასაცემი, უფრო ვიტყოდი, რომ ერთიც და მეორეც. ასე ვთქვათ, ერთის მხრივ არის მოსახლეობის დადაზმოვა, მაგრამ მეორეს მხრივ მოსახლეობის ნაწილი მართლაც გულწრფელად განიცდის აი ამ ფაქტს, ამ მოვლენას, რადგან სულეიმანი ირანელთა მნიშვნელოვანი ნაწილისთვის არის გმირი,
ну, вот, როგორც თქვი, ისახდება, რომ ეს თათვის გმირია და იგივე ახლო აღმოსავლეთის მასშტაბი სხვათაშორის, ესე იგი, ზეიმიც იყო ზოგიერთ ქვეყანაში სოლეიმანის დაღუპვის გამო. მაგრამ მაინც უნდა ვთქვათ, რომ ეს ერთის მხრივ შეიძლება გულწრფელი იყოს. Да мелодескую организებული ხასიათიც. Ях, ბატონო გიორგი, მოდი ჩვენი საუბარი შევაჯამოთ და საქართველოს საკითხებს ვისაუბროთ. Арт ძალიან შორსა ირანი ჩვენგან და ბუნებრივია რეგიონში ჩვენ სახელმწიფოს ამ ფაქტებს ამ მოვლენასთან დაკავშირებით რა პოზიცია უნდა ჰქონდეს ჩვენი დამოკიდება, ჩვენი განცხადებები როგორი უნდა იყოს და ამით შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. იცით, მე მგონია, რომ აქ საქართველო თითქოს პრინციპში ცოტა არასახელსაყრელ მდგომარეობაში, ეთის მხრივ. ერთი მხარე არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, უმნიშვნელოვანესი პარტნიორი, რომელზეც მთლიანად დამოკიდებულები ვართ ჩვენი აზრით და ჩემი აზრით, და მეორეს მხრივ არის ქვეყანა, რომელიც ჩვენი მეზობელია, ნუ საზღვარი არ გვაქვს, მაგრამ ისტორიული მეზობელია და ყველაზე ხანგრძლივი მეზობელია. და რომელთანაც საკმაოდ დავაქმევდი ასე ცივი კეთილმეზობლური ურთიერთობები გვაქვს ჩვენ. მე მგონი საქართველოს არ უნდა ეხებოდეს, მე პროგნოზირებას ვერ გავაკეთებ, მაგრამ ეს კონფლიქტი, ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტი ირანის ჩათულობის თვალსაზრისით ნაკლებად უნდა ეხებოდეს, იმიტომ რომ არ აღიქმება, რომ რაიმე თვალსაზრისით არის საქართველო ირანის მეტოქე. და აი ამ თვალსაზრისით ჩვენ ჩათულობა, მე მგონი, ნაკლებად, ანუ ჩვენზე რაღაც ზეგავლენები ნაკლებად მოსალოდნელია. ზოგადად კი შეიძლება თქვა, რომ ირანელთათვის საქართველო საკმაოდ პოპულარული ქვეყანაა და ასე ვთქვათ, ინტერესი ჩვენი ქვეყნისადმი დიდია, იგივე ტურისტული თვალსაზრისით. ბატონო გიორგი, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში. კიდევ ერთხელ მოგილოცავთ 2020 წელს და მშვიდობიან წელს ვისურვებდი პრინციპში განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე. გიორგი სანიკიძე, აღმოსავლური კვლევების ინსტიტუტის დირექტორი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში იყო ჩვენი სტუმარი. დავამშვიდოთ ბატონ გიორგის და დავიძრათ. დიდი მადლობა.